როგორია პოლიტიკური პარტიების რეიტინგები-ერთ კვირაში ენდიაი ახალი კვლევის შედეგებს დადებს. სოციოლოგიური გამოკითხვის მონაცემები მედიისთვის არ გახმაურდება და მათ ამერიკის ეროვნულ-დემოკრატიული ინსტიტუტე ცალკეულ პარტიებს დახურულ კარს მიღმა გააცნობს. რეიტინგების გამოქვეყნებამდე ენდიაიმ კვლევა საზოგადოებრივი განწყობის შესახებ ჩაატარა. ქვეყნის ეროვნული საკითხები, მომავალი არჩევნები, მიმდინარე მოვლენების საგარეო ურთიერთობები, დემოგრაფია. ამ თემაზე ენდიაიმ 6299 რესპონდენტს 80-მდე შეკითხვა დაუსვა.